Așa că este terci rubrica druga romis parglepșit businessabis corporațiul imt gradobis șesahep saubrab. Răs mogi coabit biodiesel Georgiaze, companiaze romelis biodiesel sa țarmoeps, imasrat cartul samzare uepși, narceni sahet grodeba compania gadamușa uepsta eco megobrul sa țuava dactes. Narceni teli sa cartulus maștabit agroveben. Biodiesel Georgia pirueli compania samhet, caucasiașe romelis biodiesel sa țarmoeps, biodieseli kiga nahlebadi energie scharua romasat, ția riseuli sa țuavis ceanet flebisede și sa bamisat atmosfera și gaprueuli maunen ifierebe bișem țirebis gansa cu trebuli potențialia. Producții ხშირად მომავლის საწვავადაც მოიხსენიებენ. Ჩვენი სტუმარია ბიოდიზელ ჯორჯიას დირექტორი მურმან პატარაია და ის უფრო მეტ დეტალს მოგვეყვება ეკო მეგობრული საწვავის შესახებ. Მოგესალმებით ბატონ მურმან, მადლობა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. 2017 წლიდან არის თქვენი კომპანია ბაზარზე და გვახსოვს მაშინ რომ ამ მსგავსი ტიპის ნარჩენების მართვაზე და გამოყენებაზე რაღაც სკეპტიციზმი არსებობდა და ინფორმაციას დაკლები იყო. Suala epsitris shemdeg. Ძალიან ბევრი რამ. Epsitris shemdeg შეიცვალა ის, რომ დღეს თითოეულმა ჰორეკა ბიზნესის წარმომადგენელმა იცის, რომ მეორეული საკვების ზეთი, მცენარეული ზეთები და ცხოველური ცხიმები არის ნარჩენი, რომელსაც ჭირდება შესაბამისი უტილიზაცია. Არსებობს კომპანია ბიოდიზელი ჯორჯია, რომელსაც დაუკავშირდებით, სერტიფიცირებული კომპანია, ხაზი მინდა გაუსვა როგორც ადგილობრივი ისე საერთაშორისო დონეზე, დაუკავშირდები, მოვა, განათავსებს რეზერვუარებს, ამაში გადაიხდის კონკრეტულ თანხას და მოგემსახურება ძალიან მოქნილად და ეფექტურად. დღეს უკვე ეს ყველასთვის ცნობილია, თუმცა აფერხებს რამე ამ პროცესს? იცით რა არის, მაინც ცდელობები, ასე ვთქვათ, არის ის, რომ პირველ რიგში რა იყო 2017 წლამდე, ალბათ ყველაზე საინტერესო ეს არის, 2017 წლამდე იყო ის, რომ მოდიოდა პირობითად ვამბობ ფერმერი, რომელსაც ამ ზეთს კარცეროგენებით გაჟღენთილ სავსეს, რომელიც ადამიანის ჯანმრთელობისათვის არის ძალიან საშიში და მისი უტილიზაცია და გადამუშავება მხოლოდ ტექნიკური მიზნებისთვის უნდა მოხდეს, მიჰქონდათ ასე ვთქვათ ფერმერულ მეურნეობაში, ამუშავებდნენ შესაბამის საკვებს ცხოველებისთვის, ფრინველებისთვის, თევზებისთვის და რა თქმა უნდა ეს ირიბად უკვე ადამიანის ორგანიზმში ხდება. ეს იყო პრაქტიკა. პირდაპირ გეტყვით, რომ დაახლოებით 90%-ამდე ეს პრაქტიკა ამ 6 წლის განმავლობაში ამოიძირკვა, ამას ვებრძვით, რა ვიცი, ცნობიერების კამპანიებით, ამაღლების კამპანიებით, შესაბამისი ვიდეო რგოლებით. კი, მაღალი მაჩვენებელია, ჩვენ 2022 წლის 1 იანვრიდან ასევე ძალიან აქტიური მუშაობით გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან მივიღეთ 605 დადგენილება, ავამოქმედეთ ასე ვთქვათ 605 დადგენილება, რომელიც ასევე გაწერილი იყო DCFTA-ის ფარგლებში, რაც იმას გულისხმობს, რომ თითეული ჰორეკა ბიზნესის წარმომადგენელი უკვე ვალდებულია, რომ ჩააბაროს მეორეული საკვების ზეთების მხოლოდ და მხოლოდ სერტიფიცირებულ საწარმოს. პირდაპირ გეტყვით, რომ არის მცდელობები ჯერ კიდევ ბაზარზე, რომ ასე ვთქვათ მოხდეს შავ ბაზარზე მისი შეძენა ნაკლებად პასუხისგებლობის მქონე ბიზნესების მხრიდან და ისევის პრაქტიკა ძველი რაღაც დონეზე გამოიყენონ. კი, თუმცა ამას აი მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ვემუშაოთ, ასე ვთქვათ, გვაქვს შესაბამისი გეგმები მარკეტინგული თვალსაზრისით, ძალიან აქტიურად ვამუშავებთ სოციალურ მედიას, გვაქვს call center-ი, რომელიც აქტიურად ემუშავება, რა თქმა უნდა, ძალიან ასევე აქტიურად მუშაობთ სურსათის ეროვნულ სააგენტოსთან და სოფლის მეურნეობის გარემოს და სოფლის მეურნეობის. Იცით, აი ფასამოქმის ნაწილში მოგიყვებით ძალიან ერთ, თქვენ იცით, ზეხა ეხა დაბალია ფასი ზეთების, მოგეხსენებათ, განსაკუთრებით COVID-ის პერიოდში, ხა 1 ლიტრი 8 და 10 ლარი რომ ღირდა, წარმოიდგინეთ, მან უნდა გამოიყენოს, ანუ მან ფერმერმა გულისხმობ, უნდა გამოიყენოს ჩვეულებრივი საკვების ზეთი, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ მის წარმოებაში და ამ დროს იყენებს, ასე ვთქვათ, ბაზარზე ნაკიც, რომელშიც შეიძლება კონდეს გადახრილი ლარი ან ლარნახევარი. სხვაობა რომ შეადარო, აი რამდენად უღირს, ხო? რა თქმა უნდა, უღირს, ის არ ფიქრობს ახლა საზოგადოებრივი ჯანდაცვაზე, არც ფიქრობს იმას, რომ შეიძლება მისი ოჯახის წევრმა მიირთვას ან თვითონ, ეს არ ანაღლებს და ამ დროს სიტყვაზე ლარადან ლარნახევრად იყიდის, დაახლოებით 5-6 ლარიანი სხვაობა შეიძლება კონდეს იმ პროდუქტთან მიმართებაში და უკვე ჩვენ კონკურენტუნარიანობას ვკარგავთ. ჩვენ ამას ვამუშავებთ. ჩვენ რამდენად კონკურენტუნარიანები არიან? ხო, ჩვენ
Ten simartle, ratma unda, magaz gulismo, banu, i sihtis, imaze met tanhas, vitre sheileba, chven shebtaozma, ma chven amnetsashi, anu saertot khedvas kho gvak, ra chven saertot artulit mat konkurentebtan, imito ro sori gadamushavebis ert-ert-i da sauketeso sashvaleba ari amzetis teknikuri biznesebistvis gamoqeneba, romelits ukve dges itsis kargat kartulma sazogadoebam da horeka biznesma da is rats iqo ase vtkvat arasori mimartulebit ganvitareba am produktis, is ukve tsarsuli amze unda ase vtkvat shetanxdes ყველა და ამას მე მუშ ეს ყოველდღიური პროცესია, ყოველდღიური რუტინა, რომელსაც აუცილებლად მივიყვანთ ბოლომდე დარწმუნებული ვარ. ბატონო, მე ახლა უშუალოდ პროდუქტზე წმინდა კითხოთ, სატყიდით ამ პროდუქტს ძირითადად მომხმარებელი მაინც ადგილობრივი ბაზრიდან არის თუ ექსპორტი? ორივე. Თუმცა ძირითადი ნაწილი არის ექსპორტი და ამას თავისი მიზეზები აქვს და მე შემიძლია განვიმარტოთ. ძირითადად ევროკავშირის ბაზარია, ჩვენ ISCC პლატფორმაზე სერტიფიცირებული კომპანია ვართ, ეს არის სპეციალური პლატფორმა, რომელიც ასერტიფიცირებს ოღონდ ყოველწლიურად კომპანიას, სპეციალური აუდიტორი ჩამოდის ყოველი წლის განმავლობაში, წელიწადში ერთხელ აფასებს კომპანიას. Apasebs companias, apasebs mis unarebs, mis შესაძლებლობებს, ნედლეულზე ხელმისაწვდომობის საკითხს, თუ საიდან მოდის ეს ნედლეული და შემდგომ ამისა, რა თქმა უნდა, უკვე ასერტიფიცირებს კომპანიას, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენი წარმოებული პროდუქტები და ჩვენი მუშაობის სტანდარტი შესაბამისია ევროკავშირის სტანდარტებთან. პორტუგალია, გერმანია, ნიდერლანდები, ავსტრია, ეს არის ჩვენი პარტნიორი კომპანიების, ასე ვთქვათ, ქვეყნები, ჩვენ უკვე მეოთხე წელია, რაც ძირითადად ექსპორტზე ვართ გადასული ამ ნაწილში, ეს ხო დაახლოებით პანდემიამდე პერიოდიდან დავიწყეთ, თუმცა გათვლა პროექტის დაწყების დროს ჰქონდა ადგილობრივი ბაზარი და ეხლაც იგივე რჩება, პროდა აქ რაღაც საკანონმდებლო კაზუისტიკასთან არა მხოლოდ, მაგრამ ძირითადად ამ ნაწილშია და ნუ ფასწარმოქმნის ნაწილი აბსოლუტურად განსხვავებულია ვიდრე ადგილობრივი ბაზარზე. ხრელი საკანონმდებლო? Მე გეტყვით რა პრობლემა გვაქვს ამ ნაწილში. ბიოდიზელი წარმოების დროს კომპანია, როცა აწარმოებს კონკრეტულ საწვავს, პირობითად ამბობ 1000 ლიტრი, ამ რაოდენობაზე იხდის აქციის, შესაბამისი აქციის გადასახადს. ვიღაცამ შემოიტანა ან იყიდა ადგილობრივ ბაზარზე ჩვეულებრივი ნაფთობდიზელი, რომელიღაცა იქ სუბიექტმა და აქვს სურვილი, რომ ბიოდიზელი ჯორჯიასგან ნაყიდი, პირობითად ამბობ ბიოდიზელი, შეურიოს, ან ბლენდირება მოახდინოს, რაც ძალიან ცივილურია დღეს ევროკავშირში, ეს სულ ბლენდირებული იყიდება სხვადასხვა სახელწოდებით, B5, B3, B10, B20, ხა ევროპას ნათქვამი აქვს, რომ 20-30-ში B30-ზე უნდა გადავიდეს და რას ნიშნავს? 30% ბიოდიზელი, დანარჩენი პროცენტი ჩვეულებრივი ნაფთობდიზელი და ეს უკვე ბლენდირებას აღნიშნავს. კი, სავაჭრო სახელი პროცენტულობას აღნიშნავს და ასე იყიდება ეს ევროკავშირის ბაზარზე. უკვე თქვენ რომ მიხვალთ ავტოგასამართ სადგურზე გამართ თავთ დიზელი თქვენ მანქანას, იქ უკვე ბიოდიზელი 7% შერეულია, მაგრამ თუ განსაკუთრებული პროპორციები გჭირდებათ, ამისთვის შესაბამისი გასამართები არსებობს და კანონმდებლობა აქ რა პრობლემა გვაქვს, რომ ბიოდიზელი შერევა რომ მოხდეს ნაფთობდიზელთან, ეს ავტომატურად დღევანდელი კანონმდებლობით ახალ პროდუქტად, ასე ვთქვათ, მისი ახალი პროდუქტის რეგისტრიდან მინიჭება ხდება სახელწოდება, რაც გულისხმობს, რომ დამატებითი მესამე აქციზის გადასახადი იბეკრო. ერთხელ გადახდილი აქვს ბიოდიზელს, მეორედ გადახდილი აქვს პირობითად ამბობ ნავთობ იმპორტიორს, მაგრამ შერევა კიდე, ეს არის 400 ლარი, ეს გამოდის ლიტრზე დაახლოებით 40 ლარი, რაც აბსოლუტურად კონკურენტუნარიანობას კარგავს, ეს არის გეპი. მუშაობა მიმდინარე, რა თქმა უნდა, ძალიან აქტიურად შესაბამის სახელმწიფო სტრუქტურებთან დარწმუნებული ვარ, მალე ეს გეპი გამოსწორდება. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებ, ჩვენი სტუმარი იყო ბიოდიზელ ჯორჯიას დირექტორი მურმან პატარაია.